თვითმმართველობის არჩევნები მნიშვნელოვანი მოვლენაა ჩვენი ხალხის ცხოვრებაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ საარჩევნო კანონმდებლობის შეცვლის შედეგად ხალხს უფლება აქვს, რომ რაიონის ხელმძღვანელი გამგებელი აირჩიოს პირდაპირი ფარული კეჭის. ეს დემოკრატიის შემდგომი კიდევ უფრო განვითარებაა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლად არჩეული ხელმძღვანელობა ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ წარმატებით გადაჭრას ის სამოცანები, რომლებიც რაიონის წინაშე დგას. არ ველოდები განსაკუთრებულ შედეგებს. სიტუაცია არის იგივე, რაღაც გარკვეული განსხვავებებით, არ არის, ვთქვათ, რაც იყო ნაციონალების დროს ესეთი ძალადობა და დაპირისპირება ადამიანებს შორის. პოლიტიკურ სიაში წარმოდგენილი ადამიანები, როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე ადგილობრივი, არ არიან ჩემთვის სანდო და კომპეტენტურები. თვითმმართველობის არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეულ ჩვენთაგანისათვის, ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს თვითმმართველობის არჩევნების სწორად და ღირსეულად ჩატარებას. ამ ეტაპზე დარწმუნებული ვარ, რომ არანაირი წინასაარჩევნო კამპანიიდან გამომდინარე არანაირი ძალადობის და არანაირი დაშინების ფაქტები არ აღინიშნება ჩვენს რაიონში. განსაკუთრებით რაც მომწონს და მიმაჩნია, რომ არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ეს არის, რომ რაიონის გამგებელი ირჩევა ესეთი არჩევნების წესით და მთელი რაიონის ნების გამოხატულება იქნება ის, ვინც დაიკავებს ხარაგაულის მუნიციპალიტეტის გამგებლის პოსტს.